საარჩევნო პროცესი მიმდინარეობს უპრეცედენტოდ შვიდ გარემოში, რასაც კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, კვლავაც არ ფიქსირდება მნიშვნელოვანი ხარვეზები საარჩევნო პროცესში. აღნიშნავთ, რომ მოხდა ერთ სამწუხარო ინციდენტი 52 საარჩევნოებთან, სადაც ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს საარჩევნო დამკვირვებლებს. ჩვენი ინფორმაციით დაწყებულია გამოძიება აღნიშნულ ფაქტზე. Ვუწოდებთ ყველას, ვინც ჩართულია საარჩევნო პროცესში, შეინარჩუნონ სიმშვიდე. Votre samartal damso organebs ganakhortsilon isieri reagereba nebismier amgar incidents. Kide vertkhom mouzodebt amurchovlebs iaktivron da saarchuno qotan pozitsiis dafiksirebit sakutari tsmlili sheidano sakartveloshi demokratiis gazlierebashi.